მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თანამებრძოლებო, პატრიოტულ დეპუტატებო. მე ვფიქრობ, რომ დღეს საკმაოდ ბევრი ვისაუბრეთ ჩვენს მიერ გაკეთებულ საქმეებზე, იმ პროგრამებზე, ინიციატივებზე, რეფორმებსა და ცვლილებებზე, რომელიც ჩვენ ყველამ ერთად 2012 წელს ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ განვახორციელეთ. თქვენ ყველა იმ რეფორმის სიახლის მნიშვნელოვანი ცვლილებების მონაწილე ხართ და თავად იყავით, რა თქმა უნდა, ჩართული ჩვენი ქვეყნისთვის ამ მეტად მნიშვნელოვან საქმეებში, ამ პროცესებში და ჩვენ არაერთი ბრძოლა სირთულე თუ კრიტიკული სიტუაცია გამოვიარეთ ყველამ ერთად და ჩვენი წარმატებებიც სწორედ ამ ერთიანობის და ერთად მუშაობის შედეგია. მე მჯერა რომ წინ კიდევ ბევრი გამარჯვება გველოდება, რაც თავარია ჩვენ მოქალაქეებისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის არაერთი სასიკეთო საქმის კეთება გველის, ჩვენ ერთად გვაქვს აღებული პასუხისმგებლობა ჩვენი ქვეყნის მართვაზე, ასევე ქართული ამომრჩევლის წინაშე დაწყებული საქმე ერთად უნდა მივიყვანოთ ბოლომდე. ამიტომ თქვენი ინიციატივები, თქვენი შენიშვნები უაღრესად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, მთავრობისთვის. თქვენი მეტი ჩართულობა მე მჯერა იქნება ძალიან სასარგებლო ჩვენი მთავრობის მუშაობაში. პატრიოტულ მეგობრებო, თქვენ ალბათ უკვე გაეცანით მინისტრობის ახალ კანდიდატებს, მათგან ორი თქვენი კოლეგა არის და მათი რესურსი, პოტენციალი თქვენ ძალიან კარგად იცით. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ მათ მხარს დაუჭერთ და ნდობას გამოუცხადებთ. ამის გათვალისწინებით და იმის გათვალისწინებით, რაც ჩვენ მოვისმენთ ბატონი დავითისგან, ვთავაზობთ, რომ დავიწყოთ კითხვა-პასუხის ფორმატში, ვისაუბროთ ყველა იმ საკითხზე, რომელიც თქვენ გაინტერესებთ, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ამომრჩევლებისთვის, ჩვენი მხარდამჭერებისთვის. და არა მხოლოდ ჩვენი მხარდამჭერებისთვის, არამედ ზოგადად ჩვენი მოსახლეობისთვის. თუ როგორ გვესახება ჩვენი ქვეყნის განვითარება, წინსვლა, რა პერსპექტივები გვაქვს ჩვენ, რა პრობლემების წინაშე ვდგავართ ჩვენ ყველანი ერთად და როგორ უნდა გავუმკლავდეთ ამ პრობლემებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ბატონო ირაკლი. მაშინ მოდი ასე თქვათ, თქვენ შეგიძლიათ მანიშნოთ, სხვა საშუალება ამ წუთში არ არის, ეკრანზე გამოვიდეს ბატონ გიაუოლსკი. შემდგომ ბატონო გია, ბრძანეთ. ჩავინიშნავ ჩვენთვის და გადმოვიდეთ. დიდი მადლობა, მოგესალმებით, პატრონ პრემიერ-მინისტრო, მთავრობის წევრებო. პატარა კომენტარი იმ დილის სიტუაციაზე, რაც შეიქმნა, როდესაც თემარში მოხდა ჩვენი ეგრეთ წოდებული ოპონენტების მიერ, უკვე ნათელი იყო, როგორ წავიდოდა დღევანდელი დღე და მათთან შეხვედრა განსაკუთრებით. რომ არა ამ უზდელურ დემაგოგიაში გახვეული რაღაც ფორმატი, რომელიც მათ შემოგთავაზეს, რამოდენიმე კითხვა შეიძლება იქიდანაც გამოხშირო, რაზედაც ალბათ ჩვენს გვაინტერესებს პასუხები, მაგრამ ყველაფერი მოვისმინეთ. ერთი თემა, რომელიც მე მინდოდა გამომეყო, ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის პირთა საკითხებზე უფრო ინტენსიური მუშაობის შესაძლებლობა. რამდენად არის ეს გეგმაში, განსაკუთრებით სპორტის სამინისტროს ხაზით და კულტურის სამინისტროს ხაზით. სპორტის თემა მნიშვნელოვანია, ალბათ ამ საკითხებზე დაისმევა სხვა შეკითხვებიც, მაგრამ მე სწორედ ამ პირთა მდგომარეობა არათუ მაღელვებს, არამედ გული მწყდება, რომ აქამდე ჩვენ არ ჩაგვიტარებია არც ერთი ტურნირი, არც ერთი მათი მონაწილეობით რაიმე შეჯიბრება ან რაღაცა სპორტული ღონისძიება, რომელიც მათ ჩართულობას უზრუნველყოფდა ნორმალურ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. იმედია, რომ მომავალში ეს თემა დაგეგმილი იქნება და განხორციელებული. დიდი მადლობა. ბატონი თემა. მოგესალმებით ყველას. ვითვალისწინებ, რომ დრო ძალიან გვიანია, ამიტომ მხოლოდ ერთადერთ კითხვას დავსვამ. ის რომ ჩვენი ხელისუფლების პრიორიტეტი ადამიანია და აქედან გამომდინარე ძირითადი აქცენტები სოციალურ პროგრამებზეა გაკეთებული, ეს საქართველოში ალბათ ყველასთვის ცნობილია და მაგრამ მეორე მხრივ ამ პროგრამებისა და სხვა უამრავი პრობლემის მოსაგვარებლად აუცილებელია ეკონომიური ზრდის პროცესის ხელშეწყობა და უწყვეტობა. ამ ორი ქვეყნისთვის აუცილებელ მიმართულებას შორის
ოქროს ბალანსის პოვნა ალბათ საკმაოდ ძნელი გახლავთ და ბატონო ირაკლი როგორ ფიქრობთ ამჟამად არსებული ბალანსი შეიძლება თუ არა ჩაითვალოს ოპტიმალურად ანუ როგორ ფიქრობთ უძლებს ჩვენი ბიუჯეტი ამდენ სოციალურ ხარჯს ეს არის ჩემი კითხვა ბატონი ზაქარია კუსტაშვილი ბატონო ირაკლი მოგესალმებით მივესალმები ჩემს მეგობრებს კოლეგებს ზუსტად თქვენი სულისკვეთებიდან გამომდინარე რაც თქვენ ბრძანეთ რომ ვილაპარაკოთ იმაზე რაც ჩვენი აზრით ხალხს აწუხებს და ხალხისთვის არის საინტერესო თქვენი ნებართვით მოკლედ ჩამოთვლის საკითხებს განათლების სფეროში ესე იგი პროფესიული განათლების კუთხით ჩვენ აქტიურად დაიწყო განათლების სამინისტროს მთავრობამ მუშაობა თუმცა მინდა გითხრათ რომ ამ კუთხით კიდევ გასაუმჯობესებელია მუშაობა იმიტომ რომ რეგიონებში პროფესიული განათლების მიწოდება აუცილებელია რომ დავაბალანსოთ უმაღლესი განათლებისა და პროფესიული განათლების ანუ აკადემიური განათლების და პროფესიული განათლებების სისტემების ერთმანეთთან მისდაგება მოგეხსენებათ საქართველოს ყველა მოქალაქე ვერ იქნება უმაღლესი განათლების მქონე პირი მაგრამ სასურველია რომ ყველა მოქალაქეს ჰქონდეს თავისი პროფესია ეკონომიკაში მივესალმები ბატონ გიორგი საპენსიო რეფორმის დაწყებას იმიტომ რომ ჩვენ შევპირდით ხალხს და უახლოეს დღეებში ველოდებით რომ გამოაცხადებს მთავრობა საპენსიო რეფორმის ძირითად ასპექტებს ასევე პრივატიზაციის პროცესის დაჩქარებას თუმცა ვისურვებდი რომ რეგიონებში ასევე დაჩქარდეს ეს პროცესი იმიტომ რომ რეგიონების საკუთრების 90% აღრიცხება ეკონომიკის სამინისტროს სახელზე და დანგრეული ფერმერები დღეს არ აყავს მესაკუთრეების საქართველოს სხვადასხვა რეგიონში დეპოზიტების დაზღვევის სისტემის შექმნისას ბატონ გიორგი იქნებ ვიფიქროთ იმაზე რომ პირველ რიგში ვიზრუნოთ ლარში არსებული დეპოზიტების დაზღვევაზე იმისათვის რომ ამით წავახალისოთ ლარის როგორც დაგროვებითი ფუნქციის მატარებელი ფულის ფუნქცია საშუალო კომპანიები ბატონ ირაკლი თქვენი ყურადღება მინდა მივიპყროთ სამწუხაროდ საკმაოდ მაღალი ფასნამატით ყიდიან საშუალო კომპანიების სხვადასხვა წარმოების პროდუქციას რაც მომხმარებელს აზარალებს და შეიცავს უსაფუძვლო გამდრების ნიშნებს მე მესმის რომ საშუალო საქმიანობა კანონიერი საქმიანობაა მაგრამ მაგალითად აზოტის საქონელი საშუალო კომპანიის მეშვეობით იყიდება თუ დაინტერესებით რა ჯდება მისი წარმოება და საშუალო კომპანია რა ფასნამატს ადებს მიხვდებით რა ტიპის გარიგებას აქვს ადგილი გარემოს დაცვის და ტყით-სარგებლობის სფეროში გახსოვთ შემოდგომა ჩვენ ვისარგებლეთ ტყით-სარგებლობის წესებზე დღესაც პრობლემაა ტყედან ნაყარი შეშის გამოტანა ხალხს აჯარიმებენ ნაყარი შეშის გამოტანაზე სოფლის მეურნეობის სფეროში მოსაწესრიგებელთა მთის საძოვრების საკითხი ლავღია ეს საკითხი სამწუხაროდ და ასევე მოსაწესრიგებელთა გადასარეკე ტრასების საკითხი წარმოიდგინეთ თიანეთის მუნიციპალიტეტის მთავარ ცენტრალურ მოედანზე ყოველდღე გადის 3-4 ფარა აბინძურებს საზოგადოებრივ სივრცეს ქმნის ტოვებს უამრავ ვირუსს და ქმნის ცხოვრებისთვის საშიშ პირობებს გადასარეკე ტრასების საკითხი დღემდე მოუწესრიგებელია ჩვენს რეგიონებში და ბოლოს მაღალმთიანი რეგიონების შესახებ კანონი ბატონო ირაკლი თქვენ მადლობელი ვართ თქვენ დამეხმარეთ ძალიან და მთავრობას დაავალეთ რომ 20 თებერვალს წარმოდგენილი უნდა ყოფილიყო ეს კანონი დღესაც არ არის წარმოდგენილი პარლამენტში ყოველკვირეულად კითხულობ ხარას მეუბნება ფაქტია რომ კანონი წარმოდგენილი არ არის და შესაბამისად ისე მიმდინარეობს იწყება უკვე 2016 წლის ბიუჯეტის დაგეგმარება რომ ეს მნიშვნელოვანი კანონი არ არის წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში დიდი მადლობა მადლობთ ბატონი გუბასანიძე ვიცი მოგესალმებით დიდი მადლობა რომ ასე გვიანობამდე გვიწევს მუშაობა მაგრამ სამუშაო გვაქვს ბევრი ბატონო ირაკლი მე მაქვს ორი შეკითხვა პირველი ერთი ეხება ქუთაისის საკითხს მე როგორც მაჟორიტარი ჩვენ არჩევნების დროს ქუთაისის მოსახლეობას დავპირდით ტექნოლოგიური უნივერსიტეტის დაარსება ქუთაისში მოგახსენებთ მე თქვენ რომ ქუთაისში არის საკმაოდ დიდი მოძრაობა დაწყებული დაახლოებით 10,000 ხელმოწერა არის შეგროვებული უკვე ქალაქში ქალაქის მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი განსაკუთრებით ახალგაზრდობა ითხოვს ჩვენს დანაპირების შესრულებას მე ვიცი რომ ეს საკითხი ასე სწრაფად არ წყდება და საბოლოო ჯამში არც არაფერი არ არის გადაწყვეტილი ამიტომ ჩვენ გარკვეული პასუხი აუცილებლად მათ შორის მეც და მთელმა ხელისუფლებამაც ქართული ოცნების ხელისუფლებამაც პასუხი უნდა გავცეთ ქუთაისის მოსახლეობას ამ საკითხზე მეორე საკითხი ალბათ უფრო განათლების მინიცე ეხება ქალბატონ თამარს ქალბატონ თამარ მე ძალიან მაინტერესებს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საკითხი
ჩვენ მქონდა ამაზე საკმაოდ ხანგრძლივი საუბარი, მეც, თქვენც, ბატონი პრემიერი საქმის კურსში იყო. ამ ბოლო დროს ვითარება საკმაოდ დაიძაბა. ჩემთვის ცოტა სურპრიზი იყო ეს საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ მქონდა საუბარი რამოდენიმე ვარიანტზე. მე ვთვლი, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი არ ეკუთვნის არც მარტო ერთ მინისტრს, არც პარლამენტს, არც მთავრობას, ის ეკუთვნის ქართულ ხალხს. იქ მუშაობს ძალიან დამსახურებული ხალხი, რომლებიც 10 წლეულების განმავლობაში იცავენ ჩვენს ეროვნულ სიამაყეს, მათ აქვს საკმაოდ დაბალი ხელფასები და ძალიან დიდი ფასის მქონე ექსპონატებთან აქვთ მათ ურთიერთობა, ისინი არიან ჩვენი ეროვნული გმირები, ძალიან დიდი კოლექტივი არის, ეს არის ჩვენი საუკეთესო ნაწილი, ალბათ ჩვენი ერისა, განათლებული ხალხი, დამსახურებული ხალხი. ვფიქრობ, რომ სწრაფად არ შეიძლება ამ საკითხის გადაწყვეტა, აუცილებლად პარლამენტი უნდა ჩაერთოს ამ საქმეში. პირადად მეც მზათა ვარ ამისათვის, ფრაქცია ეროვნული ფორუმი ქართული ოცნება, ალბათ ჩემი კოლეგებიც და ვფიქრობ, რომ ალბათ კომიტეტიც უნდა ჩაერთოს ამ საქმეში და ეს საკითხი არის ძალიან სენსიტიური საკითხი და მე ვფიქრობ, რომ იმ ადამიანების მოსაზრებების გათვალისწინებული უნდა იყოს, იმიტომ რომ ის არ არის ტვირთი, რომ ადგილი მოუნაცვლოთ. ის არის ჩვენი ეროვნული სიმდიდრე. დიდი მადლობა. ბატონო ირაკლი, კიდე 7 დეპუტატია ამ წუთში ჩაწერილი და კიდე მან იშნებენ, შეიძლება ვინმე ვერ შევნიშნე და როგორ გირჩევნია თქვენ, რა კითხვების დაგროვდა, ეხლა უპასუხოთ თუ ბარემ სუყალა კითხვა. ჯობია რომ ამბობ კითხვები და შემდეგ ბოლოს უპასუხოთ ერთიანად. ბარემ გავაგზავნოთ სუყალა, ხო? კი ბატონო, მე მაშინ ვთხოვდი სუყალას, რომ იქნება ჩვენ დროში კითხვის დასმის დროს, მაშინ მაქსიმალურად ვიყოთ კომპაქტურად ჩამოვაყალიბოთ კითხვა. ბატონი გოდერძი ბუგია. მოგესალმები საქართველოს მთავრობას, ბატონო ირაკლი, მოგესალმებით კოლეგებო, მოგესალმებით. მე როგორც მაჟორიტარი დეპუტატი რამოდენიმე საკითხი მაქვს კონკრეტული. პატარა ესეთი რემარკი მინდა გავაკეთო, რომ მე ბევრი თემა ვიცი ჩვენ როგორც მრავალწლოვანი წევრები, მაგრამ დღეს კიდევ ერთხელ გამოიკვეთა ის ბევრი გაკეთებული საქმეები და ის პერსპექტივები, რომელიც ჩანს სამწუხაროდ ჩვენმა საზოგადოებამ ეს არ იცის და ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. მე ერთი საკითხი წინა შარშან ჩვენ დიდი მონდომებით და მთავრობის დიდი მხარდაჭერით ბატონო და ხადურის დათო იყო მაშინ ნარმანია ბატონი ირაკლი თქვენ ხობი-ჩხოროწყუს გზა გაკეთა ახალი გზა 9 კილომეტრიანი რომელიც უნიკალური გზა არის და რომელმაც ორი რაიონი შეერთა. ეხლა ჩვენ დავსვით საკითხი და მხარი დაგვიჭირეს რომ ამ გზას მივუერთდეს ზუგდიდის გზა ახალი ხიბულა ზუგდიდის მიმართულებით უკანა მხრიდან. ბატონი ნოდარი ახალი მინისტრია, ჩვენ ნოდართან ურთიერთობა არ გვიჭირს, მაგრამ მინდა ვთხოვოთ, რომ იქ პროექტი გაკეთებულია და ეს როგორმე განხორციელდეს, რომ ისევ სამაგალითოდ დიდი საქმე გაკეთდეს ამასთან დაკავშირებით, რომ ეს გზა განხორციელდეს, ამას დიდი პოლიტიკური მნიშვნელობაც აქვს და ბევრი სოფლებია ჩართული, როგორც ზუგდიდის მხრიდან, ასე ხობის მხრიდან. იქ მოსახლეობა მიემგზავრება სხვადასხვა მიმართულებით და იქ ვაჭრობას აქვს დიდი ადგილი. მეორე საკითხი, ხობში შენდება ორი ქარხანა, სიმინდის გადამამუშავებელი ქარხანა, რომლის გავსი საქართველოში არსად არ არის, ჯერ ეს სექტემბერში უნდა გაიშვას. 20,000 ტონა სიმინდის გადამუშავება იგეგმება და 3-4 წელიწადში 3-ჯერ და 4-ჯერ მეტად უნდა გაიზარდოს. დაახლოებით 7-8 პროდუქტი უნდა გამოიშვას შემდგომში ამ ქარხნამ. თხოვნა ასეთი, რომ პირველ პერიოდში მაინც 1-2 წლის განმავლობაში, 3 წლის განმავლობაში პატარა სუბსიდირება მაინც რომ მოხდეს სიმინდის მეწარმეების მიმართ. ეს აუცილებელია თვითონ ბიზნესის განვითარებისთვის, საქმის განვითარებისთვის და ამ ქარხნების განვითარებისთვის და შემდგომში იმისთვის. თუ გავეთვალისწინებთ, როგორც ყურძენს აქვს ასეთი დროებითი ასეთი მომენტი ძალიან სერიოზული იქნება, ეს კეთდება სახელმწიფო პროგრამით, თანადაფინანსების პროგრამით, პლუს აწარმოების საქართველოს პროგრამით. და აგრეთვე ინვესტორების ფინანსები და კარგი საქმეა ძალიან სხვათა შორის. მე ერთ საკითხზე მე ბატონ ტურიზმთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ითქვა და მიხარია საკითხები და ბატონ გიორგისთან მოვილაპარაკეთ, ჩვენ რომ შევხვდებით ორშაბათს და იქ რაღაცა საერთო სამუშაო გვაქვს და ამიტომ ამ საკითხებს აღარ დავაკნებ. ერთი რაღაც მინდა ვთქვა ბატონო ირაკლი. გუშინ მე ვიმყოფებოდი ძალიან დიდ სერიოზულ ბიზნესმენებთან ერთად, ისრაელის ბიზნესმენებთან ერთად სვანეთის მიმართულებით ვერტმენით გავფრინდით.
მე ხშირად დავფრინავ საქართველოს ტერიტორიაზე, მაგრამ რაც მე ჩვენ ვნახეთ, ესე იგი, თვითონ ისინი აქტოვანებული დარჩნენ, რომ ასეთი დამუშავებული, ასეთი მოვლილი, ასეთი გაპატიოსნებული საქართველო მე არ მინახე არასდროს და ისინი აქტოვანებული დახდნენ. თვითონ რო გამოვხატეთ ჩვენი დამოკიდებულება, ფრინოვმა გითხრა, კახეთის მიმართულებით გაფრინდი და ნახეთ აჯერ უფრო უკეთესი მდგომარეობაო. რატო არ ხდება ამის გაშუქება და რატო არ ხდება ამისი წამოწევა? როდესაც ესე იგი არავინ ამას არ აქცევს ყურადღებას, როცა ასეთი უდიდესი საქმეები გაკეთდა, ერთი მტკაველი მიწას არ არის დაჩენილი, გამომშავებელი და მოვლილი და რაღაც მომავლისთვის რტოლვა და ქვეყნის წინსვლა იგრძნობა ამაში ყველაფერში და ასეთი რაღაცეები ხომ და მიექცეს ამას ყურადღება. მადლობთ. მადლობთ, მაგრამ ძვირფასო კოლეგები, ისევ მინდა შეგახსენოთ, ჩვენ ფაქტიურად ძალიან ცოტა დრო, 9 საათი, მაქსიმუმ 40 წუთი გვაქვს საშუალება სამწუხაროდ, რომ ბატონ პრემიერთან, ჩვენს პატრიოტულ მინისტრთან კონდეს საუბარი, ჩაწერილია კიდე 9 დეპუტატი, შეიძლება ვინმე ვერ შევნიშნე და ეხლა მე გვარებს წავიკითხავ, რომ თუ ვინმე ვერ შევნიშნება, ჩვენ თუ თვითონ კითხვა 3-4 წუთის განმავლობაში დავსვით, მაშინ მარტო კითხვებით შემოვიფარგლებით და პასუხს ვერ გავიგებთ. ასე რომ ძალიან გთხოვთ, რომ ძალიან მოკლედ დავსვათ კითხვები და ჩაწერილი არის ბატონი დიმიტრი ხუნდაძე, ბატონი გოგითოფაძე, გელა გელაშვილი, ანი მიროტაძე, ირაკლი სესიაშვილი, გურამ მესამიშვილი, ელისო ჩაფიძე, დავით ლორთიფანიძე. თუ ვინმე ვერ შევამჩნი, აი კიდე ვანიშნებენ. ჩავწერ და ძალიან გთხოვთ, რომ ძალიან მოკლედ დავსვათ კითხვი და აი აქ გავჩერდები ალბათ კითხვის დასმაზე. ბატონი დიმიტრი ხუნდაძე. გთხოვთ, რომ ასე შეიძლება ხვალად გვიქნება ამის საშუალება. ან და კითხვა დავსვათ ერთი და არა ის, რომ რამოდენიმე კითხვა, რომ ძალიან გთხოვთ, რომ გავუწიოთ ანგარიში. ბატონმა ირაკლი მოგმართა, ჩემო თანამებრძოლებოდა. თუ ერთად ვიბრძვით, ამ ბრძოლაში გავუწიოთ ანგარიში დილიდან იბრძვის. ეს ხალხი და ცოტა დავზოგოთ და ცოტა ვიცით დასვენების საშუალება. დიდი მადლობა. მოგესალმებით ბატონო პრემიერო, მივესალმები მინისტრთა კაბინეტს, დეპუტატებს, ვითვალისწინებ იმას, რომ ერთი ბრძოლა უკვე გადაიარეთ წარმატებულად. ამიტომ მე ბევრი კითხვა მაქვს, მაგრამ შევზღუდავ ჩემს ასე ვთქვათ კითხვებს და ორ კითხვას დავსვავ ხოლმე და პრინციპში საქმის კავშირი რომ ჩაგაკენოთ. ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, ეს ეხება მცხეთის მუზეუმის საკითხს. რამოდენიმე წლის წინ არსებული მცხეთის მუზეუმი გაიყიდა და იქ ექსპონატები რაც იყო განთავსებული, ეს არის 25,000 ექსპონატი და აქედან გარკვეული ნაწილი და დიდი ნაწილი არის ჩვენ წელთაღრიცხვამდე. ეხლა ეს ექსპონატები არის სარდაფში დასაწყობებული, აბსოლუტურად შეუსაბამო გარემოში. მე არაერთხელ მithქვამს ეს პრობლემა. ამ პრობლემასთან დაკავშირებით ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ კულტურის მინისტრთან ერთად, ასევე ძეგლთა დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელთან, ბატონ ნიკასთან. მივახციეთ, რომ პროექტი შემდგარია. ეს ეხება დღეს არსებულ კინოთეატრ კარიბჭის მოდიფიცირებას, ანუ იქ უნდა მოხდეს მიშენება და უნდა განთავსდეს ეს ექსპონატები, თორე ალბათ რაღაცა ნაწილი უკვე გაფუჭებულიც იქნება და ეს ეხება მცხეთას მუზეუმ ქალაქს, რომელსაც მუზეუმი არ აქვს. ეს სამუშაო ჩატარებულია, მაგრამ ვერ იქნა მიღწეული, რომ ეს სამუშაოები იქნას დაწყებული და მე ვფიქრობ, რომ გარკვეული ხელოვნური ბარიერები იქნება და ამიტომ მინდა რომ თქვენ კონტროლზე აიყვანოთ პირადად ეს საკითხი. ასევე ეხება მეორე პროექტს, რომელიც მნიშვნელოვანია ასევე, ეს არის სპორტულ გამოჯანსაღებელი კომპლექსი, რომელიც წინასაარჩევნოდ ჩვენ დავბირდეთ, ეს იყო ბატონი ბიძინას უშუალო დაპირება. ეს პროექტიც შედგენილია, ყველა პროცედურა გავლილი აქვს, მათ შორის მთავრობაზეც, მაგრამ ამ პროექტსაც არ ვაჭარბებ, ხელოვნური ბარიერები ექმნება. მე მინდა რომ ეს პროექტიც თქვენ აიყვანოთ კონტროლზე და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ერთი ჩვენი ეროვნული კულტურული ღირებულებებისათვის და გადასარჩენად და მეორე ის რომ დაპირება თან ბატონი ბიძინა ივანიშვილის დაპირება რომ შესრულდეს. დიდი მადლობა. მადლობთ ბატონი გოგითოფაძე. ბატონო პრემიერ-მინისტრო, დღეს ცნობილი გახდა ჩვენთვის, რომ ყოფილმა გარემოს დაცვის მინისტრმა თავის მინისტრობის უკანასკნელ დღეს ხელი მოაწერა ბრძანებას, რომ საქართველოში შემოიტანონ ცოცხალი გენმოდიფიცირებული ორგანიზმების 7 სხვადასხვა შტამი. ეს არის მონსტარტო შტამი. ხლა მე ვიცნობდი კარგად ბატონ გუჯას და არ ამგონია რომ მას დევაშკაცი არ იყო რომ თავის თავზე აიყო ეს კატასტროფული გადაწყვეტილება და ამკან მოეწერა ხელი ამ კანონ პროექტზე. მოგეხსენებათ რომ მონსარტოს მეპატრონე არის ყველაზე მდიდარი კაცი
ჩვენ პლანეტაზე ბილ გეიტსი და ის თავის ზეწოლით სხვადასხვა მეთოდებით ყველა ქვეყანაში ნერგავს ამ დამღუპელ ინიციატივას. მოგეხსენებათ ევროკავშირში ვაპირებთ შესვლა და რამდენი ქვეყანა გრძალავს ესეთ შემოტანას. მე მინდა ორი კითხვა დაგისვათ. იყო თუ არა შეთანხმებული საქართველოს ხელისუფლებასთან და მეორე 25 ტონა შემოტანილია უკვე ექსოიოს ერთ-ერთი შტამი და თუ არ არის გატანილი უკვე ყანაში და თქვათ დასათესად იქნება სასწრაფოდ მივიღოთ რაღაც ზომა რომ ეს არ მოხდეს ნიადაგში ველაპარაკეთ ministris მოადგილეს დღეს არა ეს სათესლე მასალა არ არის ეს არის საკვებიო ეს უარესი საკვები ხორცში იქნება ეს ნუ მე დაჭირდება სასუქათო რაღაცა ეს იქნება ხელის მოწერა იმაზე რომ საქართველოს ის ინიციატივა მივიღოთ რასაც ნერგავენ და რასაც ბევრი ქვეყანა ეწინააღმდება მით უფრო ჩვენ გვაქვს რამოდენიმე თვის წინ მიღებული კანონი გენ მოდიფიცირებული პროდუქციის და დანამატების წინააღმდეგ სამწუხაროდ აი ეს კანონი მინდა რომ თქვენ გავხდეთ პასუხი რამდენად მისაღებია ჩვენთვის და ვინ გვალოთ ბატონი გელაგელაშვილი მოგესალმებით ბატონო პრემიერ-მინისტრო თქვენ კარგად გახსოვთ გასული წელი თუ რამ ძიმე იყო დედოფლის წყაროს და სიღნაღის ფერმერებისათვის გვალვასთან დაკავშირებული პრობლემების გამო თუ შეიძლება მითხრათ რა პრევენციული ღონისძიებები ტარდება რომ გზავსი პრობლემების წინაშე არ აღმოჩნდნენ ჩვენი ფერმერები მომავალშიც და მეორე მე არ შემიძლია დიდი მადლობა არ გადაგიხადოთ პირადად თქვენ იმ გაწეული მუშაობისათვის ამას გამოიღო შედეგი და საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი წარმატებული რთველი ჩატარდა გასულ წელს რაზეც ფერმერების სახელითაც მინდა რომ მადლობა გადმოგცეთ თქვენ და მთლიანად მთავრობას მე მაქვს ესეთი შეკითხვა მათ კარგად განაცნობიერეს ის არსებული ვითარება ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან დაკავშირებით მე გულისხმობ უკრაინა რუსეთის ომს და აინტერესებს ესეთი რაღაც ხო არ შეექმნებათ პრობლემები ყურძნის ჩაბარებასთან დაკავშირებით დიდი მადლობა მადლობთ ქალბატონი ანი მიროდაძე მადლობა მოგესალმებით ბატონო ირაკლი ჩვენი მთავრობა მთლიანად მე ვფიქრობ ახლა გადის ძალიან სერიოზულ გამოცდას და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ამ გამოცდას ჩავაბარებთ კარგად როგორი მაღალიც არ უნდა იყოს ოპონირების რეჟიმი ჩვენ ყველაზე კარგად ვიცით რა გავაკეთეთ რა ვერ გავაკეთეთ რა არ გამოგვივიდა რა არ გამოგვივიდა მაგრამ ფუნდამენტური შეცდომა ჩვენ არ დაგვიშვია და ეს ჩვენზე კარგად იცის იმ ხალხმა რომელიც ახლა ზის ტელევიზორთან და ჩვენ გვიყურებს როგორი აქტიურიც არ უნდა იყოს ასევე კიდევ ოპონირების რეჟიმი იმ ძალის მხრიდან რომელსაც ძალიან უნდა რომ აქტიური პროცესები დაიწყოს ქვეყანაში არც ამის საფუძველი არ არსებობს და დღეს ერთადერთი კითხვაა რომელიც მე დარწმუნებული ვარ ამ ტრიბუნიდან უნდა გაიგონოს საქართველოს მოსახლეობა რომ და ჩვენ ვიცით რომ ურთულესი მდგომარეობა არის სწორედ ლარის კურსთან დაკავშირებით მე აქ გავიგე ის როგორც უმცირესობასთან ისე თავისუფალ დემოკრატებთან შეხვედრის დროს რომ არსებობს პროგნოზი რომ მაისის ბოლოდან იქნება ლარის დასტაბილურება. ჩვენ ამ ხალხს, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, რომელსაც დღეს მე გეუბნებით რომ სჯერა ჩვენი, უნდა უთხრათ კონკრეტულად როგორ იქნება, ვინაიდან ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ ბევრი ადამიანი უშუალოდ არის დაკავშირებული ბანკებთან და თითოეული დღე ამ ადამიანების დაკავშირებული არის იმასთან, რამდენად აისახება ეს ლარის კურსი მის მდგომარეობასთან, ვინაიდან შესაძლოა მათი პრობლემები უკვე იმდენად გლობალური გახდეს, რომ ჩვენ გაგვიჭირდეს ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. მე ვიცი ერთი რამე, რომ ჩვენ ხალხს აქვს იმედი, რომ ჩვენ ამ გამოწვევის დაძლევა შევძლებთ. უფრო მეტი კონკრეტიკა, დიდი მადლობა. მადლობთ, ბატონი ირაკლი სესიაშვილი. ყველას მოგესალმებით, ვეცდები ძალიან მოკლედ გითხრათ.
გარკვეულ საკითხზე. მე მართლაც პირველ რიგში მივესალმები ჩვენ ერთობლივ ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, რომელიც შეეხებოდა ტერიტორიული მთლიანობისთვის გარდაცვლილი ჩვენი გმირების, ოჯახის წევრების ყოველთვიურად 1000 ლარით დახმარებას. მხარდაჭერას მე ვიტყოდი უფრო სწორად ამ სიტყვას. მივესალმები იმას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან არის შემოსული ინიციატივა, რომ იგივე სოციალური მხარდაჭერა იყოს აღმოჩენილი გარდაცვლილი პოლიციელების ოჯახის წევრებისთვის და ამავე კონტექსტში მინდა მთავრობას თქვენ ბატონო ირაკლი მოგიწოდოთ, რომ ჩვენ მომდევნო ეტაპზე უკვე სერიოზული ნაბიჯები გადავდგათ ვეტერანთა სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით. მე მესმის, რომ ზოგადად სოციალური პროექტები რთულია იმ პირობებში, როდესაც ქვეყნის ეკონომიკას გაძლიერება, გაუმჯობესება სჭირდება, თუმცა თქვენ სიტყვატონ ირაკლი, მე და თქვენ გვისაუბრი ამ საკითხზე, მე მინდა ვთხოვო მთავრობას და თქვენ შეგახსენოთ და მოგიწოდოთ, რომ მაშინ, როდესაც ქვეყანაში სხვადასხვა ტიპის პროგრამები, პროექტები ხორციელდება, ამ პროექტებში იქნენ ჩართული ვეტერანები, მე ვფიქრობ, ეს ერთის მხრივ დასაქმებას შეუწყობს ხელს, მეორეს მხრივ ჩვენ ამ ძალიან ჩვენთვის საპატივცემულო ჯგუფის მიმართ გარკვეულ სახით პატივისცემას გამოვხატოთ. დიდი მადლობა. მადლობთ. გმადლობთ. ხალბატონი ელისო ჩაფიძე. მოგესალმებით ბატონო პრემიერო. ვუსურვებ თქვენს ახალ გუნდს, რომელიც ნამდვილად შეივსო პარლამენტიდან მისი საუკეთესო წარმომადგენლებით, კიდევ უფრო მეტ წარმატებებს. ჩვენ ძალიან ბევრი რამ გვაქვს სათქმელი იმის შესახებ, რა მუშაობა გასწია ამ გუნდმა ამ 2 წლის განმავლობაში და ჩვენს ოპონენტებს მე ვეპატიჟები ლეცი-ცხვაიეს აღდგენილ და გაუქმებულ სკოლაში, სამღერეთის ახლად აშენებულ სკოლაში, სოფელ მუხურის სკოლაში, ძალიან ბევრ ადგილას. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა თქვენს გუნდს გადაუხადო კონკრეტულად ბატონ კახი კალაძეს ტყიბულის გაზიფიკაციისათვის, იმისათვის, რომ დღეს ტყიბულის არა მხოლოდ ქალაქის, არამედ სოფლის მოსახლეობას წელს ექნება გაზი და ისინი ამით იქნებიან ძალიან ბედნიერები, გადარჩება ტყე, გადარჩება ჩვენი ბუნება. და პირადად თქვენ რეგრესის პენსიონერების მარჩენალდაკარგულების სახელით, რადგან ეს იყო პირადად თქვენი ინიციატივა, რომ ამ ადამიანების მიმართ ისტორიული სამართლიანობა აღდგენილიყო. ორი თემა, რაზეც მინდა მთავრობის ყურადღება შევაჩერო, პირველი ეს გახლავთ საპენსიო რეფორმა და მეშახტეთა საპენსიო ასაკი, რომელიც არსად მთელს მსოფლიოში არ გახლავთ 65 წელი, მინდა რომ ყურადღება გაამახვილოთ ამ ადამიანებზე, რომლებიც მძიმე პროფესიულ შრომას ეწევიან და მათ მიმართ იყოს შესაბამისი შეღავათები გათვალისწინებული და ასევე ქალბატონი თამარისგან, სანიკიძისგან, რომლის გუნდის არაჩვეულებრივ მუშაობაზე განათლების კომიტეტის წევრებს ბევრი რამის თქმა შეგვიძლია. მინდა კიდევ ერთხელ მოვისმინო იმის შესახებ, თუ რა იგეგმება სასკოლო მომზადების პროგრამისა და საბავშვო ბაღებში ერთიანი ეროვნული სტანდარტის შემოღების თაობაზე, რადგან ეს ძალიან ბევრ მშობელს აინტერესებს, რომელთაც ყავთ 5 და ცოტა უფრო მეტი ასაკის ბავშვები. ჩვენ ეს პასუხები ვიცით, კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებებს იმისათვის, რომ დასრულდეს ის ძალიან მნიშვნელოვანი მშენებლობა, რომელიც დაწყებულია ჩვენს ქვეყანაში დიდი წარმატებით. მადლობთ. მადლობთ. ბატონი გურამ მესაბიშვილი. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მოგესალმებით მთავრობის წევრებო. მინდა ერთი საკითხის შესახებ შეგაწუხოთ ბატონო ირაკლი. მე ძალიან დარწმუნებული ვარ, რომ პროექტი, რომელიც ხორციელდება ქვეყანაში, გაზიფიკაციასთან დაკავშირებით წარმატებით გახორციელდება. ეს ქვეყანაში ყველა მუნიციპალიტეტში პრაქტიკულად ხორციელდება, შესაბამისად ჩვენს რეგიონში, მაგრამ სამწუხაროდ სენაკში ცოტა ცუდი მდგომარეობაა თვალსაზრისით. ეგ შეიძლება მთავრობის პოზიცია დღემდე არ იყო, მაგრამ თუ არა მთავრობის დახმარება, ალბათ ფონს ვერ გავალთ. იმიტომ თქვენ მოგეხსენებათ ბატონ კახის მოეხსენება, რომ იქ სოკარი არ მუშაობს ჩვენთან, ჩვენს რაიონში. იქ არის კერძო კომპანია, ანუ გაზ ენერჯი, რომელმაც უნდა დააფინანსოს გაზკო პლუსი, ну გაზკო პლუსი არის ორგანიზაცია, რომელსაც ფინანსები არ გააჩნია, არადა თავის დროზე პრივატიზაციის დროს ამ კომპანიას ვალდებულება აღებული არ აქვს სრული გაზიფიკაციისათვის და დღეს ქალაქად დარჩენილია 4000 ოჯახი, რომელიც გაზიფიცირებას შესაბამისად მოითხოვს. ანუ ეს წარმოადგენს ქალაქის მოსახლეობის 40%-ს. შესაბამისად 10 სოფელში ეს თემა დაწყებული არ არის და არც არავითარი პერსპექტივა ჩანს.
ჩვენ ამ კერძო კომპანიასთან საუბრები გქონდა, შედეგს ვერ ვახცევთ, რაღაც ფორმა ან სახელმწიფოს ჩარევით, არ ამ გაზის კომპანია ამ შესაბამის კომპანიასთან დალაპარაკებით, რაღაც ფორმა უნდა მოიძებნოს ისეთ რომ სხვა შემთხვევაში ვიცი რომ ეს წარმატებით გახორციელდება და ერთ-ერთი რაიონი დარჩება სენაკი, სადაც ეს პროექტი ვერ გახორციელდება. ამის საშუალება უკვე არსებობს. გლადოთ ბატონი დავით ლორთქიფაიძე. მადლობთ. მოგესალმებით ბატონ პრემიერო, მოგესალმებით მინისტრთა კაბინეტის წევრებს. მე უბრალოდ ვითვალისწინებ დროის ფაქტორს, დღეს აღარ დავსვამ კითხვებს და ხვალინდელ პლენარულ სტომაზე გამოვიყენებ ამ უფლებას. მადლობთ. გლადობ დავით. ბატონი ანზორ ბოლუკვაძე. მადლობთ ბატონო პრემიერ-მინისტრო. გაკეთებულებისათვის კიდევ დიდი მადლობა და მე მინდა ერთი შეკითხვა თქვენთვის კარგად ცნობილია ხოლო გოდერძი ადგენგზის მშენებლობასთან დაკავშირებით თუ რამე მიმართულება არის აღებული პროექტი მზად არის და მადლობთ. გლადობთ, კითხვები ამით ამოიწურა, მაგრამ ბატონო პრემიერო, თუ შეიძლება მე გამოვიყენებ ამ შემთხვევაში წამყვანის ფუნქციებს და უფლებებს და ერთ კითხვას მეც დავსვავ, უნებას მომცემთ. თქვენ თავრობის წევრებსაც მიმართავს უყალას დღეს კიდევ ერთხელ დარწმუნდით რა პირობებში რა სიტუაციაში უწევს უმრავლესობის წევრებს მუშაობა ამ დარბაზში. თქვენ დაინახეთ ჩვენ ალბათ მართლა სტაჟი გვეკუთვნის, იმიტომ რომ არ ვიცი უკვე 3 წელია ვისმენთ იმ დემაგოგიას, რასაც დღეს თქვენ ისმენდით, იმ სიცრუეს, იმ ტყუილს, იმ უტიფრობას, რასაც სამწუხაროდ ადგილი აქვს ამ დარბაზში და ამ დარბაზში ალბათ ისეთი რამეები ხდება, რომელსაც ნამდვილად თავისუფლებ ჩვენს მომავალ თაობებს, რომ თუნდაც ენახოთ, მოსვენით ალბათ მოისმენით და გაიგებთ. ამიტომ აქედან გამომდინარე, მე მინდა თქვენ გთხოვოთ და თაში კითხვის სახით ვიტყოდი ამას, შესაძლებელია თუ არა, რომ თითოეულმა სამინისტრომ, თითოეული უწყების ხელმძღვანელმა გადახედოს და გააკეთოს ანალიზი და ავალოს სპეციალურ სამსახურებს თუ ნებისმიერი მიმართულებით აი იმ წლებში რა კეთდებოდა, რა გაკეთდა, რომ ყველაფერი ფარდობითია ამ ცხოვრებაში, ხო? ფილოსოფიურ მატერიალების შემოვიდან არ იქნება მაღალი თუ არა დაბალი, არ არის დიდი თუ არ არსებობს პატარა. ყველაფერი ფარდობითია, როცა ვსაუბრობთ ჩვენ გაკეთებულ საქმეებზე. ამიტომ ვთხოვდით და თუ შესაძლებელია, რომ ყველა სამინისტრო გააკეთოს რა კეთდებოდა, რა გაკეთდა ახაც გარკვეულ პერიოდში და რა გაკეთდა შედარებითი მაგალითი რომ თუნდაც როცა ჩვენ საუბრობთ ნეპოტიზმზე, ვინ მუშაობდნენ ამ სამინისტროებში, ვინ ადამიანები იყვნენ წლების განმავლობაში დასაქმებულები და ვინ ასაკეთებდა, რა იყო პრემიები, რა იყო ხელფასები, რა იყო სამეურნეობო ხარჯები, დადეთ და მოგვაწოდეთ ის ინფორმაცია, ის მასალა, რომელსაც თქვენ იმიტომ რომ არ კადრულობთ და არ ამბობთ და არ წერთ, არ აგვაქვს ჩვენ ეს ინფორმაცია, რომ ხანდახან ხშირ შემთხვევაში უტიფრობას სიმართლედ დაუპირისპიროთ. ეს იქნება ჩემი თხოვნა, ეს იქნება კითხვა თუ შესაძლებელია და მე მგონი ეს თვითონ ჩვენთაგან ძალიან წაადგება იმ ძალიან რთულ სიმართლეკითხრათ მუშაობაში, რასაც მართლაც უმრავლესობის წევრები 3 წელიწადი აქ ვიტანთ. დიდი მადლობა. მადლობთ. დავიწყოთ, ხო? დიდი მადლობა შეკითხვებისთვის. პირველი შეკითხვა ბატონი გიაბოლსკის მიერ დასმული შეეხებოდა შეზღუდული შეძლებს მქონე პირთა მდგომარეობას საქართველოში, განსაკუთრებით სპორტის მიმართულებით. მე მინდა ბატონ დავით ვთხოვო სერგეენკოს, რომ კიდევ ერთხელ შეჯამება რომ გავაკეთოთ იმ საკითხების, იმ პროგრესის, რომელიც ამ სფეროში იქნა მიღწეული. ამასთანავე მე მინდა ვისაუბროთ შემთხვევით და მანამ ბატონი დავით გავხსნით შეკითხვას. საკითხი დაისვა პროფესიულ სასწავლებლებთან დაკავშირებით, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, განსაკუთრებით მაშინ, როცა ჩვენ გეგმავთ და დავიწყეთ ამ სფეროს რეფორმა. თავდაპირველად თამარს მინდა ვთხოვო, რომ კონკრეტული ფაქტები დონეზე გვესაუბროს და მოგვაწოდოს ინფორმაცია თუ რამდენი პროფსასწავლებელი იქნა აღდგენილი, გახსნილი ამ 2 წლის განმავლობაში და გეგმა რა გაქვს წელს. აუცილებლად დიდი მადლობა. ნამდვილად სწორედ აღნიშნა ბატონმა ზაქარიამ, რომ პროფესიულ განათლებაში ნამდვილად გვაქვს წინსვლა და ეხლაც ამჟამად კანონ პროექტი არის პარლამენტში შემოტანილი, რომელთაც გადავდივართ სრულიად ახლებურ სწავლების მეთოდებზე, რომელზედაც ვიმუშავეთ ევროკავშირთან და ევროსაბჭოსთან ერთად ძალიან ინტენსიურად. ეს არის მოდულარული პროგრამების დანერგვა ახალი სტანდარტებით, პროგრამული სტანდარტებით, გადახალისდა სტანდარტების და პროგრამებიც და ამითი შესაბამისობაში მოვდივართ იმ მოთხოვნებთან, რომელიც ასე ვთქვათ დაგვისახა იგივე ევროკავშირმა. რაც შეეხება ახალი კოლეჯების დაფუძნებას, ესეც მიმდინარე პროცესი არის. აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენ ქონდა დასაფუძნებელი არა მხოლოდ ახალი კოლეჯები, არამედ არსებულებიც მისახედი იყო, იმიტომ რომ იყო
ჩამოშლილი 2013 წელს ყველა საჯარო კოლეჯს ჩაუტარდა რეაბილიტაცია და მოუწესრიგდა სახელოსნოები და სწორედ ეს იყო მიზეზი იმისა, რომ მათ გაიარეს ავტორიზაცია წარმატებით საკმაოდ მკაცრი მოთხოვნების დაცვით. რაც შეეხება ახალ კოლეჯებს, ორი კოლეჯი უკვე დაფუძნებულია, ეს არის წინამძღვრიანთკარი და ეს არის სახელოვნებო კოლეჯი. წინამძღვრიანთკარი არის რეგიონში მცხეთა-თიანეთში, ანუ მცხეთაში მდებარეობს ძალიან დიდი ინფრასტრუქტურა და ეს რეგიონი მთლიანად დარჩენილი იყო ამ კოლეჯის გარეშე, თავის დროზე დახურეს ეს კოლეჯი და არის აგრარული მიმართულებით და ჩვენ ვიცით, რომ აგრარული მიმართულება რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად მაღალი აქვს თვით დასაქმების კოეფიციენტი, ამიტომ დავიწყეთ სტრატეგიული მნიშვნელობის კოლეჯებიდან. ამას მოყვა სახელოვნებო კოლეჯიც, მიმდინარეობს და დასრულდება მოლაპარაკებები ორ კოლეჯთან დაკავშირებით. ეს არის რკინიგზა, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ბორჯომში კოლეჯი, რომელსაც ორივე მათგანი კეთდება კერძო სექტორთან და პარტნიორობის ფარგლებში, ეს მიღებული თანამედროვე მოდელის გათვალისწინებით, ასე რომ პროცესი მიმდინარეობს და წელს კიდევ მინიმუმ ორი კოლეჯი ჩვენ გვექნება დაფუძნებული. მიუყვებით იმ გეგმას, რომელიც შევისწავლეთ ჩვენ გაეროსთან ერთად და რომლის ფარგლებშიც ჩვენ 25-მდე კოლეჯი გვაქვს სხვადასხვა რეგიონში დასაფუძნებელი. ასევე შეკითხვა დაისვა თუ ნებას მომცემთ თანამიმდევრული იყო ეს შეკითხვები და ქუთაისში ტექნოლოგიური უნივერსიტეტის გახსნას ერთი უნივერსიტეტის თემა ცოტა მე ვფიქრობ სხვადასხვა ჭრილში არის განსახილველი, იმიტომ რომ ტექნოლოგიური უნივერსიტეტი სხვადასხვა დროს სხვადასხვა ჭრილში განიხილებოდა, ეს იყო ჯერ ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, მერე თბილისში, მერე ახლა რატომღაც ქუთაისში გადავინაცვლეთ და აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, რომ ის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელიც თავიდან იყო დანაპირები და უნდა გახსნილიყო და ეს იყო მილენიუმის კორპორაციის ფარგლებში, ეს უნივერსიტეტი გაიხსნა და ფუნქციონირებს სამ უმაღლეს სასწავლებელში. თბილისში ეს არის ტექნიკური უნივერსიტეტი, ეს არის ჯავახიშვილი, ეს არის ილიაუნი და წელს უკვე პირველი მიღება გვექნება სან-დიეგოს უნივერსიტეტი იწყებს აქ პროგრამების განხორციელებას. რაც შეეხება სამაგისტრო და სადოქტორო სკოლას, რომლის ინიციატორიც გახდათ და მუშაობს კერძო სექტორი და ქართო ჯგუფი, თქვენ იცით, ამასთან მიმართებაში მოლაპარაკებების სტადიაშია საქმე, პარტნიორებისგან წარმოდგენილი არის წინადადებები და არიან ძალიან წარმატებული და საგანმანათლებლო სივრცეში და ბაზარზე მყოფი ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტები, ამერიკულ უნივერსიტეტებზე მაქვს საუბარი. ადგილმდებარეობის თემა ჯერ დაზუსტებული და განხილული არ არის, ამიტომ ჩვენ როგორც გვექნება დამატებითი ინფორმაცია და როგორც განვითარდება, რა თქმა უნდა, მოგაწვდით აუცილებლად. რაც შეეხება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს, მე ვფიქრობ, რომ ეს ფორმატი შესაფერისი ამ საკითხების განსახილველად არ არის, იმიტომ რომ არის ძალიან სიღრმისეული საკითხები და ძალიან ბევრი შეკითხვა, რომელიც დაისვა და მით უმეტეს დასრულდა აუდიტი და აუდიტის დასკვნაც არსებობს, რომელზედაც ჯერ კიდევ ველოდებით ცენტრიდან პასუხებს. იმის გარდა კიდევ არის ბევრი შეკითხვები დაფინანსებასთან, ხელფასებთან, თუ როგორ ახორციელებდნენ ამის ასე ვთქვათ, მენეჯმენტს ცენტრში, ამიტომ ჩვენ დღეს საკომიტეტო ფორმატშიც ვისაუბრეთ და შევთანხმდით, რომ უმჯობესია ამაზე შევიკრიბოთ და დაისვას ის შეკითხვები, რომელზედაც პასუხები იქნება გასაცემი. ამიტომ თუ უნებას მოგცემთ ეს საკითხი გადავდოთ ცოტა მოგვიანებით. რაც შეეხება სკოლამდელ განათლებას, ქალბატონმა ელისო მიკითხა, წერს პირველად საქართველოში ვიწყებთ რეალურად სკოლამდელი განათლების საგანმანათლებლო პროგრამების ამოქმედებას. ეს დანაპირები ჩვენ მივეცით საზოგადოებას, როდესაც 1 წლის წინ ჩვენ მივიღეთ ახალი კანონი, სადაც სკოლაში შესვლის ასაკად ჩვენ დავასახელეთ 6 წელი და ამისათვის საჭირო იყო წინასასკოლო მზაობის პროგრამების მომზადება და დანერგვა, რომელიც მომზადებულია UNICEF-თან და კიდევ სხვა პარტნიორებთან ერთად. მას გავლილი აქვს აპრობაცია სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებში და წელს ჩვენ ბაღების ინფრასტრუქტურის და სკოლების ინფრასტრუქტურის გამოყენებით მერიესთან ერთად უკვე ვიწყებთ ამ ახალი პროგრამების განხორციელებას. ამიტომ ის ბავშვები, ვისაც არ უწევთ წელს სკოლაში მისვლა ასაკის გამო, მათ შევთავაზებთ სრულიად ახალ პროგრამებს, ხარისხიან პროგრამებს. ეს არის პრობლემის გადაჭრის ნორმალური გზა, ესე გადაჭრა პრობლემა მთელმა მსოფლიომ და ეს აუცილებელია იმისათვის, რომ სკოლაში უკვე ხარისხიც განათლების ავწიოთ და კარგად მომზადებული ბავშვები მივიდნენ სკოლებში. ეს იყო ძალიან მოკლედ ის პასუხები, ვრცლად რა თქმა უნდა შეგვიძლია ნებისმიერ ფორმატში ასევე გავაგრძელოთ. მე მგონი ამწურე განათლებასთან დაკავშირებული. დიდი მადლობა. ბატონ დავით, ხოთ.
რაც შეეხება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებთან მიმართების საკითხებს, მე საკვანძო მომენტებს მოგახსენებთ. პირველი და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გაკეთდა ის, რომ 2013 წელს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საკითხების მართვა უკვე განხორციელდა უშუალოდ პრემიერის ხელმძღვანელობით. შეიქმნა სპეციალური საბჭო მთავრობის ადმინისტრაციაში, სადაც ხდება საბჭოს ფორმატით. საბჭოში მონაწილეობენ მას ხელმძღვანელობს პრემიერ-მინისტრი, წარმოდგენილი არიან სამინისტროები, ჩართულები არიან არასამთავრობო ორგანიზაციები და შეიქმნა და დამტკიცებული იქნა დოკუმენტი, რომელიც მოიცავს სტრატეგიულ განვითარებას შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა მიმართებაში. მოგეხსენებათ, მთავარი კონცეფცია აქ არის ერთადერთი ამოსავალი წერტილი, არა რაღაც განსაკუთრებული პირობების შექმნა მათთვის, არამედ ხაზგასმულად თანაბარი პირობების შექმნა ამ ადამიანებისთვის. ამ საბჭოში მონაწილეობს როგორც სპორტის, ასევე ინფრასტრუქტურის, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის იგივე ინფრასტრუქტურული ადაპტაციისთვის პანდუსებიდან დაწყებული და უფრო რთული კონსტრუქციებით, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ამ საკითხის თუნდაც ძირითადი თეზისების განხილვა დიდ დროს დაიჭერს და მე დიდი სიამოვნებით უსურვილი გექნებათ მოგასწვდით იმ ძირითად სტრატეგიულ დოკუმენტს და სამოქმედო გეგმას, რომელიც არის შექმნილი სწორედ ამ საბჭოს მიერ. მადლობთ. დიდი მადლობა. მე მინდა ვთხოვო ბატონ გიორგის, რომ იქნება საკითხები შევაჯამოთ და ერთიანად გავცეთ პასუხი. საკითხი შეეხებოდა პრივატიზაციას, ეკონომიკასთან დაკავშირებით, საპენსიო რეფორმას ეხებოდა საკითხები. ასევე საუბარი იყო ლართან დაკავშირებით. სანამ აქ თემაზე გადავალთ, უბრალოდ მინდა პატარა ინფორმაცია გითხრათ შშმ პირებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ვფიქრობ საინტერესოა და დეპუტატების მონაწილეობა განსაკუთრებით ღირებული იქნება. 7 ივნის თავდაცვის სამინისტრო გეგმავს მიცკევიჩის ქუჩიდან თავისუფლების მოედნამდე ღონისძიებას, ეს იქნება ფიზიკური სპორტული ღონისძიება, ანუ გარბენას, რომელიც სწორედ შშმ პირებისთვის არის დაგეგმილი და ყველას მინდა გთხოვოთ, რომ შემოგვიერთეთ ისევე როგორც ჩვენს მაყურებელს და თბილისელებს მიიღონ მონაწილეობა ამ ღონისძიებაში. დიდი მადლობა. მადლობთ, მე დეტალებში აღარ შევჩერდები სავალუტო სტაბილიზაციის გეგმის დეტალებზე. ბატონი ზაქროს შეკითხვა იყო რეგიონებში პრივატიზაციასთან დაკავშირებით. ჩვენ რეგულარულად ვახორციელებთ ქონების გადაცემას ადგილობრივი თვითმმართველობებისთვის და თუ ასეთი ინიციატივა იქნება, მე მზად ვარ მასთან თუნდაც პირადად განვიხილო და არანაირი პრობლემა ამ მიმართულებით არ იქნება. თუ არის მიუხედავი ქონება და პოტენციური პატრონი ამ ქონების, ჩვენ მზად ვართ, რომ უმოკლეს ვადაში გავაკეთოთ და გადავცეთ ეს ქონებები. რაც შეეხება დეპოზიტების დაზღვევას ლარში, ძალიან საინტერესო ინიციატივაა. ჩვენ მუშაობთ დღეს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან ამ პროექტზე, ფინანსთა სამინისტროსთან ერთად. და მზად ვართ, რომ განვიხილოთ ეს ინიციატივა მართლაც და შეიძლება ძალიან საინტერესო აღმოჩნდეს, რომ ანაზღაურების პრიორიტეტულ რიგითობას მიენიჭოს დაუშვათ ასეთი პრიორიტეტი, რომ ლარში არსებულ დეპოზიტებს, ესე ვთქვათ, მეტი პრიორიტეტი ჰქონდეს ამ პროგრამის კუთხით. რაც შეეხება საძოვრებს და გადასარეკ ტრასებს, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ გადასარეკ ტრასებს რაც შეეხება ჩვენ დავარეგისტრირეთ უკვე ძალიან დიდი რაოდენობა ასეთი ტრასების. თუ კონკრეტული წინააღმდეგობები არსებობს დაუშვათ თიანეთის რეგიონთან მიმართებაში, ჩვენ მზად ვართ, რომ განვიხილოთ და გავაგრძელოთ ამ მიმართულებით, თუმცა ჩვენ ისიც მინდა გითხრათ, რომ მეცხვარეობის პროგრამის განვითარების ინიციატივის ფარგლებში გადასარეკი ტრასების მიმდებარედ დაბევებული გვაქვს მიწები იმისათვის, რომ მეცხვარეობის განვითარებისთვის შევქმნათ ყიზლარის ალტერნატივას ჩვენ ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ტერიტორია იმხელა არ არსებობს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც ნაწილში რომ ჩავანაცვლოთ და მეცხვარეობისთვის იყოს ხელმისაწვდომი, ამას ჩვენ ვაკეთებთ. რაც შეეხება საპენსიო რეფორმას და მე ზოგადად საპენსიო რეფორმას რაც შეეხება ჩვენ მოდელი უკვე მზად გვაქვს, ქონდა განხილვა უწყებათა შორის ფორმატში და უახლოეს პერიოდში გვექნება ეკონომიკურ საბჭოზე პირველ რიგში ბოლო ვარიანტის დამტკიცება და ალბათ მერე მთავრობის ინიციატივით უკვე მოგმართავთ პარლამენტს, რომ განვიხილოთ და დავიწყოთ ამ ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმის განხილვა, ვინაიდან ეს რეფორმა პირველ რიგში რა თქმა უნდა უზრუნველყოფს ღირსეულ სიბერეს ყველა მოქალაქისათვის და მეორე ასევე გვერდითი ეფექტის სახით ის იწვევს ლარის აკუმულირებას საინვესტიციო რესურსის სახით.
ბოლოს რაც შემიძლია გითხრათ ლარის კურსთან დაკავშირებით ასეთი დინამიკა გვაქვს ბოლოს რაც ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ თქვენთვის საინტერესო იქნებოდა იანვარში გქონდა ექსპორტის 30%-იანი კლება, თებერვალში გქონდა 22%-იანი, მარტში ისევ 30%-იანი, აპრილში უკვე იყო 15%-იანი კლება. ანუ დინამიკა ამ მიმართულებით დადებითია. ასევე შემიძლია გითხრათ, რომ იმპორტის ნაწილში, რაც ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, ძირითადად უკრაინასა და რუსეთში, უფრო მაღალი დევალვაციის გამო გაიაფებული იმპორტი წამოვიდა საქართველოს მიმართულებით და ამიტომ კლება იმპორტის მიმართულებით კრიტიკულად მნიშვნელოვანია ლარის დასტაბილურებისთვის და შემიძლია გითხრათ, რომ იანვარში იყო ფაქტიურად კლება არ იყო იმპორტში, იყო -0.8%, თებერვალში იყო -3.5%, 5%-იანი კლება იყო უკვე მარტში და აპრილში ჰქონდა 18%-იანი კლება იმპორტში, რაც ასევე მიანიშნებს, რომ აპრილის მონაცემები საკმაოდ დამაიმედებელია. მე თავს შევიკავებდი ზუსტი პროგნოზების გაკეთებისთვის და ეს ბატონმა პრემიერმაც აღნიშნა, თუმცა ერთი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი ძალიან ბევრი მიმართულებით, რაც შეგვიძლია იმისათვის, რომ კუმულატიური ეფექტი მივიღოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, დამოკიდებულია ბევრი უწყების შეთანხმებულ მუშაობაზე, თუმცა ჩვენ გვაქვს საფუძველი, რომ ვივარაუდოთ და არა მარტო საფუძველი, არამედ კონკრეტული რიცხვები ბოლო თვეების, რომ ვივარაუდოთ, რომ ასეთი დასტაბილურება მოხდება. აი ეს არის რაც შემიძლია გითხრათ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. რაც შეეხება ბატონ ზაქარიას მე დასმულ შეკითხვას საშუალო კომპანიების საქმიანობის დაკავშირებით, ალბათ ეს უფრო ფინანსის სამინისტროს შესწავლის საგანია და მე მოგიწოდებთ, რომ კიდევ ერთხელ დავუბრუნდეთ ამ საკითხს. საზღვრების საკითხზე ვისაუბრეთ, გარემოს საკითხთან დაკავშირებით თუ შეიძლება ბატონი უგის მიერ დასმულ შეკითხვაზე ბატონ გიგლა, თხოვთ. ბატონებო, პირველი ამ ბრძანებაში ლაპარაკი რაზეც არის. ეს პროდუქტი არ არის გამიზნული კულტივაციისათვის. ჩვენი კანონმდებლობა გრძალავს ცოცხალი გენმოდიფიცირებული ორგანიზმების ინტროდუცირებას, ანუ მოყვანას მხოლოდ ცალკეულ შემთხვევებში დახურულ სივრცეში სალიცენზიო წესით და სამეცნიერო მიზნებისათვის არის ეს შესაძლებელი. ხსენებული შემთხვევა ამას არ გულისხმობს, რადგან ბრძანების აი ჩამონათვალის მესამე სვეტში პირდაპირ მითითებულია ავტორიზებული გამოყენება, რაც გულისხმობს ამ პროდუქტის, ამ შემთხვევაში ლაპარაკია სოიოს მარცვალზე, გამოყენება საფურაჟე მიზნებით ცხოველთა გამოსაკვებად. ეს ბრძანება და მის შინაარსი აბსოლუტურად შეესაბამება ჩვენში გასულ წელს მიღებულ ცოცხალი გენმოდიფიცირებული ორგანიზმების შესახებ კანონს, რადგან კანონი, როგორც უკვე გითხარით, გრძალავს მხოლოდ ინტროდუცირებას, ხოლო გამოყენება კვების პროდუქტებად, მათ შორის ადამიანსაც შეუძლია, ოღონდ ადამიანის შემთხვევაში დადგენილი ნორმა არის თვლიანი შემცველობის 0.9%, ხოლო საფურაჟედ გამოყენების შემთხვევაში ეს ნორმა დადგენილი არ აქვს. რაც შეეხება ეტიკეტირების საკითხს, ჩვენ ასეთ საკითხებში ვითხოვთ ეტიკეტირებას, როდესაც არის შეფუთვები, ხოლო როდესაც არის ასე მარცვლის სახით წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, თანხმლებ დოკუმენტებში უნდა იყოს აღნიშნული რა წარმოშობისაა და რომელი ფირმისაა. რა თქმა უნდა, ხსენებული ფირმები, ეს არის მსოფლიოში ყველაზე დიდი ცნობილი ორი ფირმა, რომლებიც ამ ტიპის საქმიანობით არიან დაკავებული, მონსანტოს და პიონერის და შესაბამისად სხვა საწარმოებში ასეთი წარმოება, ასეთი ტემპების არ არის და ბოლოს კიდევ ვიტყოდი ერთ რამეს, საკითხს, რომელიც ეხება კონტროლს, მონიტორინგს, სამინისტროში შესაბამის სიბში უკვე შექმნილია ზედამხედველობის სტრუქტურა და ჩვენ ამ თვალსაზრისით მუშაობას გავაძლიერებთ. უნდა იყოს თუ არა უკვე ის საქონელი უკვე რომელმაც ასეთი პროდუქტებით გამოიკვება ეტიკეტირებული, ეს საკითხი მე ვფიქრობ არის საინტერესო. ჩვენ მზად ვართ რომ ჩავერთოთ შესაბამის კომიტეტებთან ერთად ამის განხილვაში, რომ თავარი მიზანი რაც აქ შემთხვევაში იყო ჩვენთვის პრინციპის დონეზე ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მოსახლეობა ინფორმირებული იყოს საქონლის წარმოშობასთან დაკავშირებით. აი ეს შემიძლია გითხრათ ამასთან დაკავშირებით. მადლობთ. დიახ. ბატონ ზურა. თუ შეიძლება
ერთია რომ მას ბრძანების ამის ბრძანების გამოცემის უფლება ჰქონდა, მაგრამ მეორე იმაშია რომ როგორ ხდება იმის ან გადამოწმება, ან შემოწმება, რომ გამოყენებული იქნება თუ არა რეპროდუქციისათვის და გამოყენებული იქნება თუ არა დაცვისათვის. ის სამსახური რომელიც ბატონმა გიგლა ბრძანა, რა თქმა უნდა შექმნილია, მაგრამ ეს სამსახური ვერ გააკონტროლებს იმას მინდორში დაითესა თუ არ დაითესა. როცა 25,000-ზე საუბარი შემოტანაზე, ბუნებრივია ეს ის რაოდენობა, რომელიც მარტო საკვებად გამოყენება არ არის. თუმცა საკვებად თუ იქნება გამოყენებული, აგერ გვაქვს მეორე კანონი, რომლის მიხედვითაც უნდა იყოს პროდუქტი და ის უსათი, რომელიც საკვებად გამოიყენება ცხოველის საკვებად, უნდა იყოს ეტიკეტირებული. საინტერესოა ესეც, როგორ არის ეტიკეტირებული და არ არის ეტიკეტირებული, როგორც ჩემთვის ცნობილია. მე მინდა კიდევ ერთის თქვა მინდა, რამდენად საჭიროა და რამდენად შევძლებ ჩვენ ამისგან დავიცვათ თავი, თუ კი უნდა დავიცვათ. და ჩვენ ეს პროგრამაშიც ჰქონდა თავიდან, რომ გენმოდიფიცირებული ცოცხალი ორგანიზმების შემოტანა და მისი გავრცელება უნდა ყოფილიყო აკრძალული. კი, შეიძლება ის რაღაცა გაპარულია და ჩვენი შეცდომა პარლამენტის რომ ეს არ უნდა გაგვეყარა, მაგრამ რას ემსახურებოდა ამ ბრძანების დაწერა 24 რიცხვი და ესე სასწრაფოდ შემოტანა, ეს ბადებს მოდის ვიქნი ბატონო პრემიერო, მაგრამ ბადებს ნამდვილად კითხებს და მოდით იქნებ ჩვენი თხოვნა იქნება თქვენ აიღოთ კონტროლზე დიახ და შევისწავლოთ ეს საკითხი, რომ თქვილა არავის არაფერი არ დავაბრალოთ და ქვეყანაც არ დავაზიანოთ. დიდი მადლობა. შეიძლება ბატონო განმარტება მინდა. მოდის მოვიტყვი უკაცრავად ბატონო კოლეგებო რა. ჩვენ ახლა რაღაც მივხვეთ გარკვეულად რეგლამენტს. ეხლა ჩვენ დავსვით კითხვები, ბატონი პრემიერი პასუხობს კითხვებზე. რაც შეეხება იქ დამატებით კითხვებია შენიშვნები აქ და მე მანიშნეს კოლეგებმა აი ბატონი გუბაზი და სხვები, მაგრამ ალბათ სწორი იქნება ყველა კითხვას როცა გაცემს ბატონი პრემიერი და მინისტრები პასუხს, მე ჩავიდეთ თუ ასე შევალ ჩვენ კითხვა-პასუხის რეჟიმში და არ იქნება არანაირად მართებული. ასე რომ მოდის გიხდით აღარ გაძლევთ სიტყვას ბატონო პრემიერი, გთხოვთ გააგრძელოთ და ბოლოს თუ რამე დარჩება მე კი ბატონო, მადლობ, დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მე მინდა აქ აღინიშნა ქალბატონ თამარმა თქვა, მაგრამ მე მინდა კიდევ ერთხელ მეუბნები საკითხს, ქუთაისის საკითხს შეეხება და ტექნოლოგიურ უნივერსიტეტის დაარსება არ დაარსების საკითხს და ზოგადად სტატუსს. მე გთავაზობთ, რომ ამ საკითხს მიუბრუნდეთ, იგი თუნდაც პოლიცაბჭოს რეჟიმში, ფორმატში და განვიხილოთ ამ საკითხს ვიმსჯელოთ. ასევე ჩვენ ალბათ მოგვიწევს მსჯელობა, თუ რა ფუნქცია უნდა მიენიჭოს ამ შენობას, მაშინ როცა მოხდება იმედი მაქვს პარლამენტის გადასვლა თბილისში. ასე რომ ჩვენ გვაქვს დრო იმისათვის რომ ამ საკითხს კიდევ ერთხელ მიუბრუნდეთ. რაც შეეხება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს, მე ბატონი გუბაზის სუხილს აბსოლუტურად ვიზიარებ, მე მინდა კიდევ ერთხელ დავაფიქსირო ჩემი პოზიცია, რომ ჩვენ ამ საკითხზე გქონდა მსჯელობა და მე მინდა საზოგადოებას უთხრა კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ წელს ვაპირებთ დავიწყოთ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრის მშენებლობა, ახალი შენობის მშენებლობა. ეს იქნება ჩემი აზრით და ალბათ გვეთანხმებით მართლაც ძალიან ისტორიული მოვლენა, ვინაიდან როგორც ბატონმა გუბაზმა ბრძანა, რა თქმა უნდა ეს არ არის მხოლოდ ერთი კონკრეტული სამინისტროს კუთვნილება, ეს არის ჩვენი ეროვნული საგანძური, რომელსაც ჭირდება სათანადო ყურადღების მიქცევა. მიპყრობა, ასე რომ მე კიდევ ერთხელ სულს მოგიწოდოთ ქალბატონ თამარ, რომ ჩართეთ მაქსიმალურად პარლამენტის შესაბამისი კომიტეტი, წევრები, რომლებსაც აქვს სურვილი რომ ჩაერთონ ამ პროცესში. პროცესი უნდა გახდეს კიდევ უფრო მეტად გამჭვირვალე და სამინისტრო არის მზად, რომ ეს პროცესი კიდევ უფრო ღია გახადოს. რომ ყველა კითხვა იქნას აღმოფხვრილი და ყველა კითხვაზე იქნას გაცემული პასუხი. მაგრამ კიდევ ერთხელ სურს დაგიდასტუროთ, რომ წელს ვაპირებთ დავიწყოთ მშენებლობა ახალი შენობის. საქართველოს ექნება შესაბამისი შესაფერისი დონის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის შენობა. ეს შეიძლება იყოს მცხეთაში, ჩვენ გქონდა საუბარი ამაზე, ბატონ გუბას, შეიძლება იყოს თბილისში. თუ გაქვთ რაიმე მოსაზრებები ამაზე მოგვიანებით შეგვიძლია რომ ვიმსჯელოთ. რაც შეეხება სიმინდის სუბსიდირების საკითხს, მე ბატონ ოთარს მინდა ვთხოვო, რომ განიხილოთ ეს საკითხი და ჩვენ ვიმსჯელოთ და ბატონ გოდერძის მოახსენეთ ამის თაობაზე. გზას რაც შეეხება ზუგდი ხობი, ბატონმა ნოდარმა ჯავახიშვილმა ალბათ დამიდასტურეთ, რომ ეს ჩასმულია ხო პროექტში. ასე რომ წელს დავიწყებთ ამ პროექტს. კი ბატონო, ანუ ზუგდიდი ხობის გზას წელს დავიწყებთ. თქვენს წუხილს რაც შეეხება ბატონ გოდერძი, რომ არ ხდება წარმოჩენა იმ პროგრესისაც, ასე ვთქვა და იმ რეალობის, რომელიც არის ქვეყანაში, ეს ვიზიარებთ ამ წუხილს, გეთანხმებით, რომ ეს მართლაც რჩება ჩვენს პრობლემა და ამას ჭირდება გააქტიურება. მცხეთის მუზეუმის საკითხზე
და სპორტის სასახლეს რაც შეეხება მცხეთაში, ბატონ დიტო, მე ვთხოვ კულტურის მინისტრს რომ საკითხზე მოგვახსენოს, თუ გაქვთ რაიმე შეფერხება, მე მზად ვარ რომ ჩავერიო და პირად გავაკონტროლო პროცესს, მე გავარკვევ თუ საიდან მომდინარეობს ხელოვნური ბარიერები და გვირდებით აქვე რომ მე ამ ბარიერებს მოგიცნით. რაც შეეხება მოსავლის დაზღვევის საკითხზე მინდოდა რომ ბატონო თორესთვის მეთქვა საუბარი დაისვა, ბატონო გელა თქვენ იკითხეთ დედოფლის ხარჯზე სიგნალში გასუცეს ქონდა ჩვენ ძალიან მძიმე მოსავალი, გვალვა იყო და დიდ პრობლემებს ავაწვით. თუ გაქვთ სურვილი ბატონო თორეთ რომ ჩაერთოთ. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა. და ყურძნის შაბარების პრობლემებზეც რომ პარემთქვათ. კი ბატონო, თქვენი ნებართვით საზოგადოებთან დაკავშირებით სოფლის მეურნეობის კუთხით იგი დაფარეთ თქვენი საკითხები ყველაფერზე თქვით. განვავრცობთ, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა და ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად ჩვენ ამ თემაზე მუშაობთ. უკვე შემუშავებულია პროექტები, რომელიც ითვალისწინებს იმ ინფრასტრუქტურას, რომელიც ევროსტანდარტების არის და სატენდერო პროცედურები მიმდინარეობს უკვე, ხვალ პრაქტიკულად ტენდერი ცხადდება. ეს გახლავთ 8 სადგური, საველე სადგური, სადაც იქნება ყველა ინფრასტრუქტურა და ბიოუსაფრთხოება გათვალისწინებული, იყო ველსელი, ესე ვთქვათ, ექსპერტი ჩართული ამ თემაში, დონორები გვეხმარებიან დაახლოებით 1 მილიონ ლარამდე დაიხარჯება და სეზონის ბოლომდე იქნება დასრულებული. რაც შეეხება ხობშის სიმინდის სუბსიდირებას, დავალება გასაგებია, ჩვენ ამ თემაზე შევხვდებით აუცილებლად დეტალურად შევისწავლით და შესაბამის ინიციატივით წარდგებით იმ შემთხვევაში თუ გაგაცნობთ. მთის კანონს რაც შეეხება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ ამ საკითხზე გაუთავებლად ვსაუბრობთ, შედეგი არ ჩანს, ბატონო მე მინდა თქვა თქვენ რომ დააჩქარებინოთ მაქსიმალურად, თქვენი მოადგილე არის ჩართული, ბატონო თენგო შერგილაშვილი, პარლამენტის წევრები არიან ჩართულები. მე ვიცი რომ საბოლოო ვარიანტზე უკვე შეჯერებულია პოზიცია, თოთ რომ უახლოეს თავრობის დონეზე გამოიტანოთ კანონპროექტი, რომ მაქსიმალურად ჩქარა გამოიგზავნოს პარლამენტში. იქნებ ჩვენ მოვასწროთ ივნისის ბოლოს ამ კანონის მიღება. ასევე კი ბატონო, გარემოს ახალი მინისტრი შეისწავლის მაგ საკითხებს. ჩვენ მათ შუალედი უნდა შევარჩიოთ, ოქროს შუალედი როგორც იტყვიან, იმიტომ რომ ერთის მხრივ რა თქმა უნდა ჩვენ არ უნდა წავახარისოთ კანონის დარღვევა, მეორეს მხრივ არ უნდა დავაზარალოთ მოსახლეობა. არ უნდა დავძაბოთ ისედაც მოსახლეობა არის გაჭირვებული. ჩვენ მაგ საკითხზე გქონდა საუბარი ჯერ კიდევ მაშინ როცა რაჭაში ვიყოფებოდი ამ რეგიონის განვითარების პროექტის პარკლებში, მაშინ ჩვენ გქონდა და განვიხილეთ დეტალურად ის პრობლემები, რაც მოსახლეობას აწუხებს. ასე რომ ჩემთვის ცნობილია ეს პრობლემა, მე გვპირდებით რომ ახალ მინისტრთან ერთად ჩვენ ამ საკითხზე დავარეგულირებთ და იმ ოქროს შუალედს ვიპოვით. რაც შეეხება სხვა საკითხებს, როგორიც არის ლარის პრობლემებზე ჩვენ ვისაუბრეთ ბევრი და მე მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ რომ ჩვენ ამ მიმართულებით ბევრს მუშაობთ და გეტყვით რომ გვაქვს მომენტული ხედვა, ჩვენ ძალიან მალე მაქვს იმედი ბატონი ნოდარი და ბატონი გიორგი ჩართულები არიან ამ პროცესში, უნდა მოვიძიოთ სასწრაფოდ დამატებით სახსრები, რამდენიმე 100 მილიონი დოლარი, რომ ეს თანხა გაუშვათ ინფრასტრუქტურულ პროექტებში, როგორიც არის გზების მშენებლობა, თქვენ ახსენეთ მაგალითად გოდერძი ადიგენის გზის მონაკვეთი, ეს არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი გზა და ჩვენ გეტყვით რომ შეგვიძლია რომ ეს პროექტი წელსვე დავიწყოთ, იმიტომ რომ ეს არის დაახლოებით 40 მილიონიანი, თუ არ ვშტებით 80 მილიონიანი პროექტი. 50 მილიონიანი, 70 მილიონიანი, 53 კილომეტრი შეგვიძლია დავიწყოთ წელსვე და სტრატეგიულად არის ჩვენს ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი რასავარია. და ბოლოს სენაკის გაზიფიცირებას მე მინდა ბატონ კახას ვთხოვო რომ ეს საკითხი მოინიშნოს და იქნებ ვთხოვოთ ჩვენ კომპანია სოკარს რომ ეს პროექტი გაითვალისწინოს და ჩასვანს, ვინაიდან ეს დაპირებაც იყო მე მგონი და მოსახლეობას აქვს მოლოდინი რომ სენაკში გაზიფიცირება დაიწყება და დასრულდება. საპენსიო რეფორმაზე ბატონმა გიორგი მისაუბრა. ვეტერანების დახმარების პროექტს არ შეეხება ბატონო ირაკლი. მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ვეტერანების საკითხი ზოგადად ეს თემა არის სამწუხაროდ იყო წლების განმავლობაში მიტოვებული და არ აქცევდა მთავრობა, წინამთავრობა სათანადო ყურადღებას. არადა ეს არის მართლაც ჩვენი თითოეული ჩვენგანის მოვალეობა, რომ დავაფასოთ ჩვენი ძვირფასი ვეტერანები. მე არ მინდა რომ გამოგვივიდეს თავის ქებაში, მაგრამ გეტყვით რომ წლების განმავლობაში არავითარი ყურადღება არ ექცეოდა ვეტერანებს. ჩვენ პრაქტიკულად გავაორმაგეთ ის დახმარება, რომელიც გაიცემა ერთჯერადაც წელიწადში, თუმცა მაინც არის მნიშვნელოვანი. ასევე სხვა სოციალურ უზრუნველყოფებზე არის საუბარი და ამაზე მოგვიანებით დავუბრუნდებით. ბატონმა ირაკლი მიცის რომ მთავრობა და ვეტერანთა დეპარტამენტი მუშაობს უნიკალურ პროექტზე. ეს არის მოშავის ტიპის პროექტი. მე მინდა წინასწარ ასე დავანონსო, თუმცა მე არ მინდა დეტალებზე ვისაუბრო. ჩვენ გვაქვს მოსაზრება რომ საზღვრისპირა რეგიონები გავაძლიეროთ სწორედ
ვეტერანების ჩასახლები და შევქმნათ საწარმოები, არის გამოცდილება ამის, ეს გააკეთა ისრაელმა, რომელიც ძალიან წარმატებულად მუშაობს და პრაქტიკულად ჩვენ ამით ორ პრობლემას მოვაგვარებთ. ერთი ის, რომ საზღვრებს გავაძლიერებთ, იქნება ბუნებრივი დაცვა და მეორე მხრივ ვეტერანებს, რომლებიც არიან, ასე ვთქვათ, მოტივირებული რეგიონებში მოხდეს მათი ჩასახლება და ასევე მიეცემა მათ საშუალება, რომ იმუშაონ შექმნან დოვლათი მათი ოჯახებისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის, ასევე იქნება ეს ძალიან უნიკალური. ამ პროექტზე ჩვენ გეტყვით, რომ საპარტნიორო ფონდს ჩვენ უკვე დავავალეთ, ეკონომიკურ საბჭოზე გქონდა მსჯელობა, საპარტნიორო ფონდს დავავალეთ, რომ მოახდინოს feasibility, ანუ შესწავლა მოახდინოს ამ საკითხის. კონკრეტულ რეგიონიც გვაქვს ამორჩეული კონკრეტული ტერიტორია, სადაც გვინდა რომ საპილოტო პროექტი დავიწყოთ სწორედ ვეტერანების ასე ვთქვათ, დახმარების კუთხით. და ბოლოს, ბატონო დავით, მე მინდა დაგეთანხმოთ, რომ საჭიროა დღეს კიდევ ერთხელ გამოიკვეთა, საჭიროა შევახსენოთ ამ ადამიანებს. საჭიროა მათ უთხრათ და მოსახლეობას უთხრათ. თუ რა ვითარება იყო, რა რეალობა ქონდა ჩვენ სულ რაღაც 2 წლის წინ საქართველოში, სფეროების მიხედვით. რა გაკეთდა ამ 2 წლის განმავლობაში და რა პრობლემები იყო მაშინ, როცა ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში. და თქვენ როგორც ახსენეთ, ის მტკივნეული საკითხები, რომელზეც თითქოს ჩვენ ყოველთვის გვაკრიტიკებენ და მიგვითითებენ, როგორც არის თქვენ როგორც ახსენეთ, ნეპოტიზმი თუ პრემიები თუ სხვა, ამ საკითხებზე რა თქმა უნდა, მეტი კომუნიკაცია საჭიროა. მეტი ინფორმაცია სჭირდება მოსახლეობას და კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ მოსახლეობას. რა თქმა უნდა, ჩვენ იგივე შეცდომები არ უნდა გავიმეოროთ და უნდა გავუთ ყველაფერი, რომ ნაკლები შეცდომები დავუშვათ, მაგრამ მეორე მხრივ, როგორც თქვენ აგრიშეთ, მე ვიზიარებ ამ მოსწრებას, საჭირო არის შედარების გაკეთება. დიდი მადლობა, მე მგონი ყველა საკითხი დავხარე. დიდი მადლობა.